ავღანეთში ბაგრამის ავიაბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე პატრულირებისას თავდასხმას ერთი ქართველი სამხედრო მსხვერპლად თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით დაღუპულია 23 ქვეითი ბატალიონის უმცროსი სერჟანტი დინარი ბებიაშვილი. უმცროსი სერჟანტი ბებიაშვილი საქართველოს შეიარაღებულ ძალებში 2010 წლიდან მსახურობდა. ის ავღანეთში უსაფრთხოების ხელშეწყობის საერთაშორისო ძალების მისიაში ორჯერ 2012 და 14 წლებში მონაწილეობდა. მიღებული აქვს მედლები სამშვიდობო ოპერაციებში მონაწილეობისთვის. მომხდარი თავდასხმისას ასევე დაშავდა სამი ქართველი სამხედრო მოსამსახურე, მათგან ერთის კაპიტან მიხეილ გვირჯიშვილი. ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა. დანარჩენი ორის უფროსი ლეიტენანტ გიგა ხახუტაშვილის და კაპრალ გეგა ხარშილაძის დამაკმაყოფილებელი. სამივე მათგანი ბაგრამის საავიაციო ბაზის ჰოსპიტალშია მოთავსებული და შესაბამისი სამედიცინო მკურნალობა უტარდებათ.